ჩემი მეგობრებო, მე ვარ გელა და მე დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი, ანუ მისალოტზე რა. მე ძალიან გახარებული ვარ, ეს წელი დამთავრდა და გილოცავთ ახალ დამდეგ 2024 წელს. ეს ჩემი ყველაზე ბოლო ვიდეოა ამ წელს და უნდა მოვილოცოთ ეს წელი, 2022 წელი ძალიან კარგი და გახარებული. ამიტომ მე გილოცავთ, მე უკვე უნდა დავდო ორი ვიდეო კიდევ, მაგრამ ეგ უკვე იქ რა ქვია, ანუ გადავიღე მე რა, როცა ბალკონზე ვიყავი ჩემ და ვიღებდი ყველაფერს. და მალე უნდა დავდო ეს ორი ვიდეო, ოღონდ ხვალ, იმიტომ რომ ეს რადგან ვთქვი, ჩემი ყველაზე ბოლო ვიდეოა ამ წელს. გილოცავთ ახალ დამდეგ ვეფხვის წელს. შემდეგ წელს ჩემი წელი იქნება, კატის წელი. თუ შემეშლება ეხლა, არ მგონი მეშლება. კატის წელი არ არის შემდეგ წელს, მაგრამ მაინც. როცა ჩემი წელი იქნება, მე დავიწყებ ძალიან ბევრი ვიდეოს გადაღებას, დღეში ორ ვიდეოს. მართლა გეუნებით, იმიტომ რომ თან თუ 10 subscribers მივიღებთ, მექნება მე შემდეგ წლამდე, ანუ ჩემ წლამდე, კატის წლამდე, მე გადავიღებ ჩემ სახლს. ოღონდ როცა არავინ იქნება თუ არ ხო იცით. ჩემი სახლი ძალიან ხმაურიანია და სულ ამისთვის რა. ხვალ ელოდეთ ორ ახალ ვიდეოს და ნახვამდის გილოცავთ ახალ დამდეგ 2024 წელს. ნახვამდის.